Dres Poetschi ახალი საქართველოს უნივერსიტეტში გამოჩენილი გერმანელი ფილოსოფოსის ემანუელ კანტის ნაშრომების მარადიული მშვიდობის შესახებ სემინარი გაიმართა. სემინარს ახალი საქართველოს უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გიორგი თავაძე უძღვებოდა, რომელმაც ეს ნაშრომი მაგისტრანტებსა და დამსწრე სასულიერო პირებს წარუდგინა. ეს არის უნივერსალური ქრისტიანული გზავნილი, რომელიც კანტის ნაშრომშია მოცემული და რომელიც დღესაც არ კარგავს თავის აქტუალურობას, თუ გავითვალისწინებთ იმ გლობალურ ვითარებას, რომელიც მსოფლიოში არსებობს. კონფლიქტი სირიაში, კონფლიქტები აფრიკაში და ასე შემდგომ, კიდევ ერთხელ შეახსენებს განათლებულ კაცობრიობას, რომ ჩვენ უნდა ვესწრაფოდეთ მშვიდობისაკენ, რომ კაცობრიობის საბოლოო მიზანი უნდა იყოს მშვიდობა. Სწორედ აი ამ მნიშვნელოვანი საკითხების ირგვლივ ვისაუბრებთ ჩვენ სტუდენტებთან და შევეცდებით განვიხილოთ, თუ რატომ არის ეს ნაშრომი ასე მნიშვნელოვანი თანამედროვე სამყაროსათვის. გარდა მშვიდობის შესახებ გზავნილისა, კანტს ამ თავის ნაშრომში მოცემული აქვს მნიშვნელოვანი დებულებები რესპუბლიკანიზმის, დემოკრატიის და სხვა აქტუალური საკითხების შესახებ. გაიმართა სემინარი, რომელზეც მოხდა განხილვა დიდი გერმანელი ფილოსოფოსის იმანუელ კანტის ნაშრომისა „მარადიული მშვიდობისათვის“. სემინარს უძღვებოდა ჩვენ უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გიორგი თავაძე, რომელმაც მოახდინა იმ ძირითადი საკითხების განხილვა, რომელიც ამ ნაშრომში არის წარმოდგენილი. ის ეხება მარადიული მშვიდობის დამყარების საკითხს, რომლის საფუძვლადაც რესპუბლიკანური პრინციპებია წარმოჩენილი. თემა ეხება იმანუელ კანტის ფილოსოფიას, რომელიც დღემდე აქტუალური არის. უშუალოდ საუბარი არის მარადიულ მშვიდობაზე, რომელიც არ არის უტოპია. მას თავის ამ ნაშრომში ნაბიჯ-ნაბიჯ აქვს აღწერილი, თუ როგორ უნდა იქნეს ეს მშვიდობა მიღწეული და დამყარებული სახელმწიფოში, და ეს თემა დღემდე აქტუალური თემა არის უშუალოდ საერთაშორისო ურთიერთობებისათვის. სემინარი ახალი საქართველოს უნივერსიტეტში 2 დღეს გაგრძელდება.